20 დოლარს ვაჭმევ ყოველ თვე Chat GPT-ს და ფული მიეცი, არ მისცე, უფასო გაქვს, არა გაქვს უფასო, ფასიანი გაქვს, არ გაქვს, მაინც სისულელეებს აკეთებ. მიმებად იქცა უკვე, აი ეს რაღაცა სათამაშოსავით რო გაკეთებს ვითომ, ესე ვთქვათ, შენ სურათს რომ მისცემ და სათამაშოსავით ყუთში რო ჩაგდებს და გვერდზე რაღაცეებს მიგიხატავს და რაღაც. სურათი მივეცი ჩემი Chat GPT-ს და ვუთხარი რომ გააკეთე აი ამ სათამაშოსავით ჩემი თავი მეთქი. შეხედეთ. რაღაც საშინელება გააკეთა. მინიატიურულს რაღაცა ლილიპუტად გაქცევს ფეხებს, გიმოკლებს და რაღაც უაზროებს, მაგრამ 900 ჯერ აუტვირთე კიდე დამატებითი ფოტო და ვუთხარი რომ ანუ რო ვერ მიმამსგავსა, კიდე მივეცი ერთი დამატებითი ფოტო და ვუთხარი რომ სახე გადამიცვალე ეხა აი ამ ჩემ რეალურ სახეს და ნუ ცვლი თავი დაანებე, სახეს ხელი არ ახლო, დანარჩენი ყველაფერი შეცვალე მეთქი. არა, 900 ჯერ გავუმეორე და მაინც ვერ გააკეთე. საბოლოო ჯამში მივიღე ვიღაცა, არ ვიცი, რაღაც საშინელებათა ფილმებში ან მანიაკის სიფათი მაქვს აი ამ სურათში. თქვენ თვითონ განსჯეთ, სურათსაც განახებ და აღწერილობაშიც აი ამ Chat GPT-ს სკრიპტსაც ჩაგიგდებთ. არ ვიცი, დააკოპირეთ, თქვენ თვითონ შეგიძლიათ რაღაც მონაცემები შეუცვალოთ, მიხვდებით ალბათ მიხეილის მაგივრად შეგიძლიათ თქვენი სახელი ჩაწეროთ ან რაღაცა, გადაცვალეთ, შეცვალეთ და დაწერეთ კომენტარებში, ველოდები თქვენ რამდენად მიგამსგავსათ რეალობასთან ყოველ შემთხვევაში ახლოს მაინც. ხელოვნური ინტელექტი თვითონ გეუბნება თავის სახელს. ხელოვნური, მაგრამ არაფერი ახლოს ინტელექტთან. Всё.